Ravosulyani deda mindobit aghzirda shimqopi mtsiretsqlovani shulebis ukan dabrunebas itkhovs. Tavshi saparshi arasultsqlovnebis gadaqvana patrulis tanamshromleba mas shemde gadatsqutes rats deda mshulebis dasakhmareblad adgilze ekipaji gamoitsakha. Rato mitkhovs 33 tsilis marto khela deda shulebis dabrunebas da ras pasokhoben mas jandatsvis saministroshi temaze bakalashkhia mushaobda. Ამოთახში 33 წლის მარტოხელა დედა 5 მცირეწლოვან შვილთან ერთად საცხოვრებლად ნაქირავები ბინიდან გადმოვიდა. Როგორც თავად ამბობს, ბინის ქირის გადახდა ვერ შეძლოდა თავი ლილოში მდებარე მიტოვებულ ბარაკში აფარა. Სოფო გაბადაძე გვიყვება, რომ გადმოსვლიდან რამდენიმე დღეში ძლიერი წვიმის გამო შენობა დაიტბორა, რის შემდეგაც ოთახში ცხოვრება გაუსაძლისი გახდა. Მრავალშვილიანმა დედამ დასახმარებლად საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი გამოიძახა. Პატრულის თანამშრომლებმა კი მისი მცირეწლოვანი შვილები სოციალური აგენტის რეკომენდაციით ერთ-ერთ ოჯახში მინდობით აღზრდაში გადაიყვანეს. Патрульма მითხრა, დღეს სოფო გადავიყვანთ ბავშვებს ერთ-ერთ ოჯახში, ვარკეთილში, ხვალდილით მიხვალ, წამოიყვან შენ შვილებს და შემდეგ ვიფიქროთ, სად უნდა იცხოვროთ თქვენ. წავედი აგენტებთან მივედი და მუთხარი, რომ აი მოვედი მეთქი ჩემი შვილების წასაყვანად, წასაცმელიც აქ ამაქვს, საბუთებიც აქ ამაქვს, რომ უნდა წავიყვანო ბავშვები მეთქი. Рас ლაპარაკობ, თავარი აგენტი მეუბნება. ჩვენ ეგრე ბავშვებს ვერ გაგატნევთ. Სოფოშვილების უკან დაბრუნებას ითხოვს, ამბობს, რომ ამ მოთხოვნით ჯანდაცვის სამინისტროს არაერთხელ მიმართა. Საპასუხოდ კი მას საცხოვრებელი პირობების მოწესრიგება მოსთხოვეს. Ოჯახის ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარებაა, რომელიც გაბადაძეების ექვსულიანი ოჯახისთვის თვეში 625 ლარს შეადგენდა. მოზარდების მინდობით აღზრდაში გადაყვანის შემდეგ ოჯახს ეს დახმარებაც მოეხსნა. მარტოხელა დედამ სახლის შეკეთება საკუთარი სახსრები დაიწყო. Ай, ეს საერთოდ არაფერი არ იყო აბსოლუტურად ცარიელა ესეთი სიტუაცია, როგორც გარეთ არის, ისეთ სიტუაცია იყო აქ და იმის შემდეგ სოციალური დახმარება რაც ავიღე, კრიშა მაგ ფულით ვიყიდეს. წვალობთ რაღაცას ვალზე, ნაცნობობით რაღაცით კეთილი გულისხმიერება, ვისაც გააჩნია თითეულ ლარს თუ ორ ლარს თუ ერთ პაჭკა ცემენტს და ქვიშას, ესე მაწოდებს ვიღაცეები, რომ რაღაცა გამომევინეს და ბავშვები დაებრუნო ამის გულისთვის. Сопу амбопс, რომ მოზარდების რჩენა საკუთარი სახსრებით ვერ შეძლებს, ის შულებთან კომუნიკაციის პრობლემაზეც საუბრობს. ჯანდაცვის სამინისტროს მზრუნველობისა და სოციალური პროგრამების სააგენტოში გაბადაძის ბრალდებას უარყოფენ. ორჯერ ნახე შვილების სულ. იმიტომ ვერ ნახე, რომ აგენტმა მითხრა ნახვის საათები უნდა მოგცეთ თქვენ. Манамდე იძახდა იმას, რომ უნდა ნახვის საათები დავადგინოთ, ჩემთან ერთად უნდა მიხვიდეთ, მარტო არ მიხვიდეთ. Арც ერთ ეტაპზე არასოდეს მისთვის უარი არავის არ უთქვამს შვილების ნახვისა. როდესაც მოაწესრიგებს საყოფაცხოვრებო პირობებს, მას დაუბრუნდება. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ბავშვები დავაბრუნოთ მშობელთან. Რამდენიმე დღეში სოფო გაბადაძე სოციალური მუშაკის მისვლას ელოდება. ამის შემდეგ გადაწყდება დაბრუნდებიან თუ არა მოზარდების სახლში.